ეს კიდევ უფრო გიმყარებთ, ასე ვთქვათ, რუსეთის წესი. ეგ უფრო აღარც ეჭვს ხო, ხადე, იმიტომ რომ რუსეთი არის ქვეყანა, სადაც პუტინმა ზუსტად ეს ნაბიჯები გადადგა, ნაბიჯ-ნაბიჯ აგზალა სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის იგივე მიზეზით, რომ ისინი არიან გარედან დაფინანსებული. არა მარტო რუსეთი მოქმედებენ, არა ერთს ვეგეთ, ბოდიში. ხომ ორბანია კიდე ერთ-ერთი რომელსაც იმას. კიდე ერთი ორბანი არ არის, ძალიან ბევრია და ამერიკაში ეხა საქმე აღძრული ზუსტად სოროსის ორგანიზაციების საქმიანობასთან დაკავშირებით და რა ვიცი ხა, თქვენ რო გისმინოთ, რა ვიცი შეიძლება ამერიკაში სოროსის ფონდის, სოროსის ფონდის საქმიანობა შეაჩერებენ. არა მე რას ვფიქრობ, მე არ ვიცი რას იზამს იქაური გალენები არის აღზრული ტრილიონი გასაგებია გასაგებია დემოკრატიული ქვეყანა იქ მუშაობს ბატონო გასაგებია რას გავს ნაბიჯებს არ გადადგამ იმიტომ წინააღმდეგობაში მაგას ნახავს რატომ შეიძლება იყოს ეს მოძრაობა აი როგორ პარალელის გავლება ანუ ქართული მარშის სახელწოდებაც მათ შორის ხო იქ იყო რუსკი მარშარი რუსული მარში ხალხთა მარშია ხა და მე რა ანუ მარში ჩვენ შემთხვევაში მარში არის რუსული სიტყვა და ამათ როჭი ქართული მარში რუსული მარში კაც არა მე სხვა რამეს ეს შემთხვევაში არ გაბრალებს მე თქვენ არ გეუბნები ეს ასოციაციები იყო რაჩეს თუ არა პარალელურად გასუხობ რა პარალელურად ეს არამეს ვიზახი ჩვენ გვაბრალებთ რომ მარში არის რუსული სიტყვა აი ხა პირდაპირ მართლა არ ვიცი რუსულია თუ არ არის უბრალოდ სიტყვაზე რუსული ფრანგულია მე მგონი ხო არ ვიცი არის თუ არა მაგრამ დაუშვათ რუსულია თვითონ ატარებენ ამაქსებს აგრე ქალთა მარში ვიღაცის მარში ჩვენ შემთხვევაში ყველაფერი არის რუსული ამ საზოგადოების ხო და მე არ მიყარგე კარგი მოდი ეს არ ამას საუბარი ამ შემთხვევაში მოდი და სახიფარო ეს გზაც არასამთავრობოს აგზავნის გავლილი არის მათ შორის შემა მეზობელმა ქვეყანამ აზერბაიჯანმაც გააკეთა და ინდია და აი გააგდეს აზერბაიჯანიდან სულ ცოტა ხნის წინ და არის ხადი არასწორი გზა მე არ მგონია საქართველოს იყოს მიღწევადი მესმის თქვენი ოპტიმიზმი მაგრამ ნუ სამწუხაროდ მე არ მგონია რომ მაგ მიმართულებით თქვენ წარმატებას მიაღწიოთ რა შეიძლება სხვა დანარჩენს ანუ რაზეც ბატონი კონსტანტინე საუბრობს და მე მგონი მათ შორის ამ გახმაურებაზეც ხა გირჩი იყო ერთადერთი ორგანიზაცია, რომელმაც საჯაროდ დაიცვა ამ ადამიანების გამოხატვის უფლება. სხვა ნებისმიერი გამოხატვის ფორმა მარში იქნება, თუ შიმშილობა იქნება, თუ ნებისმიერი რაღაცა, თუ ეს იქნება მშვიდობიანი ფორმით, ამ ადამიანებს აქვთ ამ გამოხატვის სრული თავისუფლება, მათ შორის შეუძლიათ, არ ვიცი, დედა იგინონ, ილანძღონ, რაც უნდა ისაკეთონ. ეს მე დავსვის სხვა კუთხე. ეს არის ნორმალური საშიში არაპირებელი რაღაცა. აგრესიაში ასიგურისება ადამიანების ფიზიკურ დაპირისპირებას და რაღაცების დალეკვას განაგურებას. სრული უფლება აქვს, მე არ მომწონს ძალიან, მაგრამ ნუ ეს გამომრიცხოთ, თქვენ მოგვიწევს თანაცხოვრების როლა და შემდეგ გამომრიცხოთ, მაგრამ ზოგადად არის თუ არა პრობლემა საქართველოსთვის, თქვათ ასეთი ამ მსგავსი მოძრაობების არის. პრობლემა იქნება იმ შემთხვევაში, თუ ეს ყველაფერი მიიღებს არამშვიდობიან ფორმას, გადავა აგრესიას და სახელმწიფოს ამაზე არ ექნება ადეკვატური რეაქცია. ხოლო ამ შემთხვევაში იქნება ეს პრობლემა. სხვა შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ქვეყანაში კიდე შემდეგი ალბათ რამდენიმე ასწლეული, ნუ ორი მაინც მინიმუმ, მაგრამ ნუ სავარაუდოდ უფრო მეტიც, იარსებებენ ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ ისე როგორც ფიქრობს ბატონი კონსტანტინე და მე იმედი მაქვს, რომ იარსებებს უფრო მეტი ადამიანი ისეთ როგორც ფიქრობს მე და ჩვენ ეს ქვეყანა არის ჩვენი ყველას ერთად და როგორც არ უნდა მომწონდეს მე რა გზავნილები აქვს ბატონ კონსტანტინეს მისი მსოფხედველობა, მისი ხედვები და ამ შემდეგ და როგორ არ უნდა მოწონდეს მას, ასევე მე რა ხედვები მაქვს და რა მსოფხედველობა მაქვს, ჩვენ მოგვიწევს ამ ქვეყანაში თანაცხოვრება. თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ შვიდობიანად, მე ამაში პრობლემას ვერ ხედავ, იმიტომ კიდევ მეორე მსგავსი დაპირისპირება იდეოლოგიური არსებობს ბევრ განვითარებულ ევროპულ ქვეყანაში დღეს, ამ წუთში რაღაცა. 10 წლის წინ კი არ იყო და ნახევარი საუკუნის. დღეს იყო. თუ ჩვენ თანხმდებით თამაშის წესებზე იმაზე, რომ ჩვენ ქვეყანაში გვაქვს დემოკრატია, თქვენ საუბრობთ რა თქვენ გინათ, მათ შორის როგორი უხეში ფორმებითაც გინათ, როგორც არ უნდა მომწოდეს ისე და მე დავისა ყოველთვის თქვენ ამ სიტყვის თავისუფლებას, მე საუბრობ ასევე მშვიდობიანად, რასაც მე მინდა და ვაკეთებ და საბოლოო ჯამში არჩევნებზე ადამიანები წყვეტენ, თქვენ უნდა მოგცენ ძალაუფლება, მე უნდა მომცენ ძალაუფლება, თუ თქვენ რამდენი მოგცენ ძალაუფლებიდან და მე რამდენი მომცენ, ეს არის დემოკრატია. თუ ჩვენ ესე გავაგრძელებთ, ამ ქვეყნიდან გამოვა კარგი ქვეყანა. სხვა შემთხვევაში კიდევ ვიმეორებ, საფრთხე სადაც არის, საფრთხეს იმაში, რომ ეს ყველაფერი გადავიდეს ძალადობაში, მათ შორის ამას ხელი შეუწყოს რუსეთმაც და ეს ყველაფერი დამთავრდება ძალიან ცუდად ამ ქვეყნისთვის, როგორც ეს არაერთხელ დამთავრებულა სულ ახლა ეს საწუში 90-ში. პირველში ახლა ერთი რაღაცა მინდა გიგითხრათ, რომ ჩვენ ანუ ხმის მიცემასთან დაკავშირებით გეტყვით, ჩვენ იურიდიული პირიც არ ვართ საერთოდ, ანუ ქართველთა მარში და ჯგუფი. არა, ორი დღე უნდა ხო, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენთან ჯგუფში ყველაზე გასაკვირი ის არის, რომ ანუ ეს ახლა პიროვნებებს თქვენ რამდენად ისნობ თუ არა, არის ანუ ძველი მხედრიონელები, ზვიადისტები, შეიძლება კომუნისტურ პარტიაში მოღვაწე ხალხი არიან, ხალხი რომელიც ოცნებაშიც იყო, პატრიოტ ალიანსში არიან, ბუჯან უამრავი, ანუ მთელი